აი თუ გქონიათ ესეთი შეგრძნება, რომ მაგალითად ვიღაცა თქვენს ენერგიას ეჭიდება ყველა დღე და რაღაცნაირად გჭამთ. მაგალითად, დილას იღვიძებთ და უკვე თითქოს გამოფიტული ხართ, ან დღის განმავლობაში ისეთი შეგრძნება გაქვთ, რომ აი თითქოს გამოშრით რაღაცნაირად, აი ფიზიკურად, სულიერად. ამ დროს, მეგობრებო, თუ თქვენ ჯადოს გიკეთებენ, ჩათვალეთ, რომ ეს ადამიანი იღებს თქვენს ძალას, თქვენს ენერგეტიკასაც, თქვენს ფინანსებსაც და ამას არ ჭირდება თქვენთან ახლოს მოსვლა და ასე შემდეგ. ეს ადამიანი თქვენით იკვებება, ძალა, ენერგია, ჯანმრთელობა, ყველაფერი გეცლებათ. ეს შეიძლება მაგალითად ერთ რამეზე იყოს ჯადო გაკეთებული, მაგრამ როდესაც შავი მაგიაა გაკეთებული, ყველაფერი გადის თქვენი ორგანიზმიდან, ოჯახიდან და ბედი ინგრევა.